ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრი რობერტ გეიტსი ავღანეთს არაოფიციალურად ესტუმრა. გეიტსი ავღანეთის პრეზიდენტ ჰამიდ კარზაისა და ავღანეთში მყოფ შეერთებული შტატების საჯარისო ნაწილებს შეხვდება. ამერიკელი მინისტრი კარზაის ბარაკ ობამას გადაწყვეტილებას გააცნობს ავღანეთში დამატებითი ძალების შეყვანის თაობაზე. ხარები ასევე ისაუბრებენ ავღანეთის თავდაცვის ძალების გაძლიერებაზე და დახმარებაზე შეერთებული შტატების მხრიდან. როიტერთან საუბრისას რობერტ გეიტსმა განაცხადა: ვისაუბრებ თავდაცვის გაუმჯობესებაზე, მოქალაქეების უსაფრთხოებაზე, ეკონომიკურ და სხვა ურთიერთობების განვითარებაზე ორ ქვეყანას შორის. ობამამ გამოყო 30,000-ზე მეტი სამხედრო ავღანეთში გასამგზავრებლად. ამასთანავე ნატო გამოყოფს 7,000 ჯარისკაც ავღანეთისთვის.